რუსეთიც ცდილობს ეთნიკური უმცირესობების გავლით იმოქმედოს გარკვეულწილად შიდა პოლიტიკურ პროცესებზე საქართველოში. რა თქმა უნდა, საფრთხეა. რა თქმა უნდა, კარგად გვესმის ყველას და ვცდილობთ, რომ ავარიდო თავი ამ საფრთხეებს და ამ რისკებს. ყარაბაღის ომის შემდეგ იმედანად პოპულარული რუსეთი აღარ არის სომხურ თემში, სამცხე ჯავახეთზე რო ვისაუბროთ, თუმცა თბილისში კვლავაც აქვს გარკვეული პოზიციები რუსეთზე, კონკრეტულად პუტინს, ესე ვთქვათ. მას უკვე პროპაგანდის ბრალია თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ მოსახლეობა ძალიან ხშირად რუსეთის მედია სივრციდან იღებენ ინფორმაციებს.